ხო და გამარჯობა. გამიხარდა ხა მარტო მე რო ვარ ჯერჯერობით ხალი პირველი. ო ასე გამოვიდა უბრალოდ რა. მოდი ეხლა გოგოგვინდა არ მეფიქრე. დგევარ მოკლე და ანუ ფიქრობ აი რა რა უნდა გავაკეთო ან როგორ ვითამაშო რა და ის რაც სცენარში იყო, კაი, ჩავა, აი ახლა რა ვქნა. აი ერთიო წამოვიდა ეს სიტყვებიც, ეს ემოცია წამოვიდა და აი ვეღარ გავჩედი. ან გაიქცა, გაიქცა მსახიობი ეგეთი იყო.